თუ გინდა აღმოაჩინო ადგილი, რომელიც ჯერ კიდევ ბევრისთვის უცნობია, მაშინ ლევიტანას ტბა აუცილებლად უნდა შეიტანო შენი მოგზაურობის სიაში. ეს ულამაზესი ტბა შიდა ქართლში, გორის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. ლევიტანას ტბამდე მისასვლელი გზა თავისთავად პატარა თავგადასავალია. გორიდან ჯერ ატენის ხეობას გაივლი, რომელიც თავისი ისტორიული ძეგლებითა და ბუნებით ერთ-ერთი გამორჩეულია საქართველოში. შემდეგ გზას გააგრძელებ მთისკენ, გაცდები სოფელ ბისადს და სწორედ ამის შემდეგ იწყება ის მონაკვეთი, სადაც ბუნება სულ უფრო ველური და შთამბეჭდავი ხდება. რამდენიმე კილომეტრის გავლის შემდეგ კი შენს წილ გადაიშლება ლევიტანას ტბა. მშვიდი, სუფთა და მთებითა და ტყეებით გარშემორტყმული. აქ არ დაგვხვდება ტურისტების დიდი ნაკადი, ხმაური და ქალაქის აურზაური, მხოლოდ სიჩუმე, სუფთა ჰაერი და ბუნების ის სილამაზე, რომელიც კადრებითაც კი ბოლომდე ვერ გადმოიცემა. ლევიტანას ტბა სწორედ იმ ადგილებს მიეკუთვნება, სადაც მისვლა არა მარტო დანიშნულების წერტილს, არამედ მთელი გზის გამო ღირს. ყოველი მოსახვევი ახალ ხედს გთავაზობს, ხოლო ტბასთან მისვლისას ხვდები, რომ ეს მოგზაურობა ნამდვილად ღირდა. თუ მოგწონს ეს ვიდეო და გინდა კიდევ უფრო მეტი ასეთი ადგილი აღმოაჩინო, აუცილებლად დაალაიქე ვიდეო, გამოიწერი არხი და შემოგვიერთდი საქართველოს ულამაზესი კუთხეების აღმოჩენაში.